სახელით ამამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი ქრისტე იშვა ქრისტე იშვა ქრისტე იშვა ამინ გაგახარო და აღმოცოთ ღმერთმა და ღვთისიკეთე წარობა მადლი არ მოკლებოდეს არც ერთ ქვეთაგანს ყველას გილოცავ დღევანდ დღეს ამ საოცარ წმინვალე დღესაც დაუს ქრისტეს შობის დღესაც განსაკუთრებულად ულოცავ საქართველოს საზღვრებს გარეთ ჩვენ ემიგრანტ ქართველებს ულოცავ რომლებიც ძალიან ბევრი არიან გასულები ამ ქვეყნიდან იმისთვის რომ აქ ამ ქვეყანაში გამოაგზავნოს საჩვენ საბადებელი და დღეს ისინი თავიანთ ქვეყანაში ამ შობის დღესაც არ ხდებიან უკვე რომ რაღაცა ძალიან ბევრ შემოგვიდნენ იმისთვის რომ აქ ოჯახები არჩინონ ოჯახებს შეეძინონ და უნდა თითოეული მათგანი დაულოცო და ის კურთხევა წარმოება და მადლი არ მოკოს არც ერთ მათგანს მერთმა და მეტი შეეძინოს მათ ესე უნდა დაულოცო ადამიანები რომლებიც საპატიმროში იმყოფებიან მერთმა დაულოცოს მეტი შეეძინოს მათ და მერთმა მალე გამოიყვანოს ისინი საპატიმროდან და ის კურთხევა წარმოება და მადლი არ მოკლებოდეს მათ უნდა თითოეული ქვედაგანი დაულოცო უნდა დაულოცო ადამიანები რომლებიც საავტომობილოში წვანან დღეს ანუ ერესმები ამ სახელებას იმიტომ რომ მათი უძურების გამო ისინი საფოსარია მეჯაჭული ზოგი მათგანი ზოგი საავტომობილოში ზოგი სახლშია და სახლდა ვერ ახერხებს გამოსვლას რომ ის სხვის სახელებას ეკლესიაში დაესწროს და ულოცავ მათ ამ დღევანდელ დღეს და ღვთის კურთხევა და წყალობა და მადლი არ მოკლოს ამ ადამიანებს უნდა თვითონ ქვედაგანს მოგილოცო დღევანდელითე მერთმა გაგახაროთ მერთმა დაგლოცოთ მერთი შეგიწიოთ მერთის მადლი, მერთის წარმობა, მერთის სიკეთე არ მოგოს ასეთ ქვეყანაში. საოცარი დღესასწაულია, შობის დღესასწაულია, რატო გვიხარია? გითხარო დღეს, აი დღევანდელი ღამის განსაკუთრებულია. თუ სხვანაირია, შობის ღამე არის განსხვავებული ღამე. ვარსკვლავებიც კი სხვანაირები არიან დღეს. თუ სხვა სიხარულს აგვამცნობენ ყველას, სხვა სიხარულზე გასაუბრებია დღეს. ამიტომ სხვანაირია. ადამიანები სხვანაირები ხდებიან, როდესაც ეს წილვა დღესავლი შემოდის. აი წარმოიდგინეთ, ესეთი სასწაული ცის ქვეშეთში არ მოხდარა და აღარ მოხდება აღარასოდეს. რაც შობის დღესავლზე მოხდა. ღმერთმა წარმოიდგინეთ, ჩვენს გამო, ჩვენთვის ხორცი შეისხა. ადამიანის ხორცი შეისხა, წარმოიდგინეთ და ჩვენნაირი ადამიანი გახდა. წარმოიდგინეთ ღმერთი, რომელსაც მთელი დედამიწა კერა ვერაფერი და ვერავერიგებს. არ შეიძლება ღმერთი რამემდა ვინმემ დაიტიოს და ღვთისმშობლის მოწაში დაეტია ღმერთი შემოქმედი საყვარო შემოქმედი რომ ეს არის როგორი წარმოდგენა და დაუჯერებელი რამე არის წარმოიდგინე და ღმერთმა ადამიანის ხორცი შეიმოსა და ეს ღმერ ამ ღმერთის დაბადების ადგილი არ არსებობდა რომელსაც ეს ღმერთი დაბადებული იყო წარმოიდგინე აი და სადაიბადა ბეთლემში ბაგაში სადაც საქონლებს ასვენებდნენ წარმოიდგინეთ იქ დაიბადა ღმერთი ღმერთი არ დაბადებულა სასახლეში ღმერთი არ დაბადებულა დიდებაში ღმერთი მოვიდა ჩვენთვის განკაცა ჩვენთვის და ის დაიბადა ბაგაში წარმოიდგინეთ და მასთან პირველები მივიდნენ ვინ წემსები ვისაც ყურად უცხა ეს საოცარი სასწაული და ვინც მივიდა ყურად ესეთი საკალოგელი მოისმინეს წემსები ანგელოზებისგან აგალობები რომ დიდება მაღალთა შინა ღმერთსა ქვეყანასაც ენა მშვიდობა და კაცსა შორის სათნოება ეს საგალობელი იყო პირველი რომელიც ქრისტეს მიეძღვნა და ეს სასწაული საგალობელია ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საგალობელია და რას ნიშნავს ეს დიდება მაღალთა შინა ღმერთსა ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცსა შორის სათნოება ანუ რას ნიშნავს საგალობელი ანუ ადამიანმა პირველ რიგში ჯერ ღმერთი უნდა ადიდოს რომ ღმერთის დიდებია უნდა გამოხატოს ადამიანმა ღმერთის მიმართ და მისი პატივისცემა უნდა გამოხატოს ყველა ადამიანმა დიდება მაღალ ქვეყანაზე ზედა მშვიდობა რომ ადამიანებს ამ ქვეყანაზე ხოდეს მშვიდობა და ყველაზე მთავარი რომ ერთმანეთში ქონდეს სიყვარული და სათნოება ადამიანებში რომ იყოს სიყვარული სხვანაირად გამორიცხულია რომ ადამიანი ღმერთს რამე დაუახლოვდეს თუ ადამიანს მეორე ადამიანი არ უყვარს პატივისცემა არ აქვს ადამიანის მიმართ და ეს აგალობელი იგალობა იგალობა სანგელოზებმა თითოეული ჩვენთაგანისათვის რომ ჩვენ ყველანი ღმერთს უფრო მეტად დავახლოვებოდით ათანას წმინდა ათანასე ალექსანდრე საოცარი ქადაგება აქვს შობის მარკ მიძღვნილი და ეს თრამეს საუბრობს ათანასე ალექსანდრე რომ წარმოედგინეთო როგორი უცხო იყო ეს ყველაფერიო ადამაო შეცოდაო ადამა წარმოედგინე პირველად ჯერ ევამ შეცოდა ევასგან შემოვიდა სიკვდილიო და ღვთისმშობელი მარიამისგან შემოვიდა სიცოცხლეო
ანუ ეს როგორი განახლება იყო ადამიო იყო ჩვენთვის ადამს მიეცა 60 და ადამას 60 დაკარგა და ქრისტე ჩვენ დაგვიბრუნა ისევ 60 ანუ ახალმა ადამა მეორე ადამა ჩვენ 60 მოგცავა და მე ისიც აუცილებლად სატყვის ამბობს ათანასე ალექსანდრიელი ებრაელებს იმართოს ებრაელებს ეუბნება ეს რამეს რო მე ებრაული ენა არ ვიციო თქვენ წინასწარმეტყველები ქონდათ რომ ქრისტე განკაცდებოდაო და როდესაცო მოგვები მოუდნენ და ეროდე შეატყობინეს რომ დაიბადა მეუფე ურიათა ეროდე მეფემ მოგვები მოგვების წასვლის შემდეგ მან მოიწვია ციგნობრები მდემთავრები და მათ კითხა რომ სად უნდა დაიცალო დაავადებულიყო ქრისტე და მდემთავრებმა უთხრეს რომ ბეთლემში უნდა დაიბადოს ქრისტე ამადამ დროს ამადამ ადგილზე და წარმოდი ათანასე ალექსანდრე ეუბნება რომ თქვენ არ უთხარითო ეროდესო რომ აქ უნდა დაავადებულიყო ქრისტე და თუ ეს ყველაფერი იცოდითო მაშინ რატო არ მიიღეთო ქრისტეო მაშინ რატო არ გინდოდათო ქრისტეო თქვენო მაგრამ თქვენ რატო არ გინდოდათ იცი თქვენი ნებები გინდოდათო თქვენი ანქვეყნიური წარმატება გინდოდა ამიტომ თქვენ ქრისტეზე უარი თქვითო და განმარტებაში წერია დღევანდელი სახარების განმარტებაში წერია შობის განმარტებაში წერია ადამიანი რომელიც ცოდვას მიეჯაჭვებაო რომელიც ღმერთზე უარს იტყვისო ის ემსგავსება იმ ებრაელს იმ მღვდელმთავარს რომელმაც ქრისტეზე საკუთარი ნებით უარი თქვა ანუ ადამიანი რომელიც ცოდვას ირჩევს და ქრისტეზე უარს ამბობს იჩევს მრუშობას იჩევს ლოთობას იჩევს ნარკომანიას იჩევს არაწმინდა შეხებას არაწმინდა ურთიერთობას ის რაც ღმერთისთვის მიუღებელია ის საკუთარი თავიდან განაგდებს ქრისტეს ის საკუთარი თავიდან განაგდებს ღმერთს და მას ღმერთში ყოფობა არ უნდა ისიც როგორი ძნელია უღმერთო ადამიანის ცხოვრება იცი როგორი რთულია ძალიან ძიმე და ძალიან ძნელია როცა ადამიანი უღმერთო ცხოვრობს მაგრამ აი საოცარი მეწერა დღევანდელ საკითხებში წარმოგდგინე მაცხოვარი მოვიდა ვისთვის მაცხოვარი მოვიდა ყველასთვის მაცხოვარი მოვიდა მეძავისთვის მაცხოვარი მოვიდა ავაზაკისთვის მაცხოვარი მოვიდა მკვლელებისთვის მაცხოვარი მოვიდა ყველასთვის მოვიდა იმათვის ვინ ცინანული გამოხატეს მაცხოვრის მიმართ და მაცხოვრის გენეალოგია ჩვენ პირას წავიკითხე და მაცხოვრის გენეალოგია მაცხოვრის გენეალოგიაში იყო ყველანაირი ადამიანი იყო წმინდანიც იყო მეძავიც იყო მკვლელიც ყველანი იყო მის გენეალოგიაში და მაცხოვარმა გაწმინდა ყველა მის წინაპრებში მის აი მის ამ განგენეალოგიაში ყველა ადამიანი ღმერთმა გაწმინდა ყველა გაასუთავა ღმერთმა მაგრამ ის თოგორი ადამიანები ვინ ცინანული გამოხატა ღვთის მიმართ ვისაც ცინანული ქონდა ვისაც მართალი ცინანული ქონდა ანუ ესეთ რამეს ეუბნება დღევანდელ დღეს საკითხებში ეს რამე წერი ესე არიგე მამები რომ ნუ გეშენიათო ცოდვებისო ერთადერთი რამე შეგეშინოთო შეგეშინოთო როცა ცოდვის სინანული არ იქნება როცა დაემალებით მოძღვას მოძღვართან შეგრცხვებათ აღსარების თქმის რომ ვერ იტყვით მოძღვართან ადამიანები ცი როგორ არიან აი ძალიან შეიძლება ხოლმე ესე რომ ადამიანი წარმოიდგინე მალავს ცოდვას ჯო ღმერთთან არ გერიდებოდა ამ ცოდვის შადენის და მოძღვართან აღიარების გერიდება როცა ამ ცოდვას შადიოდი შენ ღმერთთან არ გერიდებოდა ამ ცოდვის შადენის და ადამიანთან აღიარების გერიდება ამ ცოდვის აღიარე ადამიანთან აღიარე მოწყვართან რომ ღმერთმა შენ ესოლა გაპატიოს იცი თქვენ ეფრემასული საოცარი წმინდანი და ესეთი რამე ოდესაც ეფრემასულთან მეძავი ქალი მივიდა და ესეთი რამე შეთავაზა რომ დაზრდა ეს მეძავი ქალი ეფრემასულს და ეუბნებოდა რომ შეცოდისა რა ქვია მინდა რომ შენ ჩენან ამ ცოდვაში აღმოჩდეო და ეფრემასული წინააღმდეგი იყო ბოლოსოც არ მოეშვა უთხრა რადგან ესე გინდაო ძალიან ეცოდო მოდიო წამოდა ვიმრუშოთო მე მზადავარ რომ შენან ეცოდვა ჩავედინო და ძალიან გაუხარდა ამ მეძავ ქალს მაგრამ სახში რა არა სახში არა წამოდიო და ქალაქის ცენტრში სადაც ყველანი იქნებიან ბაზრობაზე ხალხი შეკრებილი მოდი იქ ვიმრუშო და ხალხის წინო და ეს მეძავე ქალი შეხედოს და ეუბნება რას მეუბნებიო мама ეფრემო შეხო თელი ქვეყანა გიცი შეხო წმინდა ადამიანი ხარ და ქალაქის ცენტრში ესოდვა როგორ უნდა ჩაედინო რა მნიშვნელობა აქვსო კარებსო დავკეტავ ფანჯარებსო დავხურავ რო დავიმალები სადღაც წყეში ჩუმად რა ღმერთი ვერ ხედავსო რამნიშვნელობა აქვს დაინახონ ადამიანებმა რომ ამ ცოდვაში ვართო რამნიშვნელობა აქვს ამასო და ეს ქალი მიხვდა მაშინ ყველაფერს და შეინანა და მე ეკლესიის წიაღში დავბრუნდა ყველაფრის შემდეგ ამიტომ ადამიანს როცა ის ფანჯარას დაკეტავ კარებს ჩარაზავ და იმ ცოდვაში ჩადიხარ ეს ანიშნავს იმას რომ ღმერთი ვერ ხედავს შენ ესეც ღმერთი ხედავს ყველგან და ყველგან ყველგან გიყურებს ერთ-ერთ შემროს ეუბნებოდი რაღაც ერთ-ერთი საუბრობდი რომ აი ესე რო გნახო მეთქი მოგეწონება მეთქი შენ აი არაო შეიძლება ძალიან მერიდება ამისო შენ შეიძლება გერიდება მეთქი მაგრამ ღმერთის არ გერიდება მეთქი ამ ცოტვის ანუ შენ
ჩემი უფრო გერიდება ვიდრე ღმერთის. შენ ღმერთს იმდენ პატივს არცემ, ვიდრე მე წარმოგიდგენ, ანუ შენ არ იცი ღმერთის შესახებ. როდესაც შენ ესე იქცევ, როდესაც შენ ესე არასწორად ცხოვრობ. ამიტომ დღევანდელ დღეს რა უნდა ვისწავლო ჩვენ დღევანდელი დღიდან? პირველი, რაც დღევანდელ დღეს ადამიანმა უნდა გაიაზროს და გაითავისოს თავის გონებაში. მოდი რა შენი სხეული ბეთლემის ბაგად აქცია შენი სხეული, სადაც ქრისტე დაიბადება, სადაც ქრისტე იშვება და სადაც მარადილ სიხარულს მიიღებს ქრისტე შენში, იმიტომ რომ ქრისტე შენს გამო დაიბადა. ქრისტე განკაცდა, იმიტომ რომ შენ დღეს ქრისტეს სისა და ხორ ზიარებული ყავე, ამიტომ დაიბადა ქრისტე. ამიტომ მოვიდა ქრისტე, რომ შენ მასთან ერთად თანაზიარება ქონოდა. ეს არის მისი მთავარი მიზანი და გინდა დღევანდელ დღეს ქრისტიანი იყო, მაშინ უღად არჩები ზიარების გარეშე. მაგრამ შენმა ცხოვრების წესმა უნდა მოქცეს იმის უფლება, რომ შენ ზიარების თანაღლისი გახდე. შენ ცოდვას უნდა მოერიდო, რომ შენ მე ეს ზიარება მიიღო და ამ ზიარება შენიც იყოს და ღმერთმა დააგლოცოთ ყველანი, ღმერთმა გაგახაროთ, ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. ის კურთხება, წალობა, მადლი არ მოკლებოდეს არცა თქვენდაგანს. ღმერთმა დაალოცოს ჩვენი სამშობლო, საოცარი ქვეყანა, რომელსაც ძალიან ბევრი ტანჯვა და ტკივილი აქვს გადატანილი, ძალიან ბევრი, რაც ეს ქვეყანა არსებობს, სულ ტკივილსა და ტანჯვაში არის ქვეყანა. ღმერთმა დაგვილოცოს ჩვენი საოცარი პატრიარქი. რავი, აი რამდენი წელია, 87 წლის არის, 42 წელია, რაც ის ეკლესიის მეთაურია და მე მინდა დღევანდელ შობის ღამეს ჩვენ მაცხოვარს ვთხოვო, რომ ჩვენი პატრიარქი დააგვილოცოს ღმერთმა ეს განსაცდელები, რაც მასზე მოვიდა, ღმერთმა დაეხმაროს, ღმერთი მას შეაძლებინოს, მას გადაავსწეროს ეს განსაცდელები, ეს კივილები, მისი შვილების გამოწეული მასზე და ღმერთი შეეწიოს შენს პატრიარქს და ღმერთმა დიდხანს გვიწოცხლოს მისი თავი. ეს ეკლესია მან აღადგინა, ეს ყველაფერი მისი დამსახურება და ეშმაკი არ პატიოს მას ამას. არ პატიოს ამას, რაც მან გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ერისთვის, ჩვენი სამშობლოსათვის და ამიტომ მას ძალიან ებრძვის და არ პატიოს ეშმაკი ამდენი ადამიანის ეკლესიაში მოყვანას, ამდენი ტაძრების აღშენებას, არაძლევს ამის საშუალებას და ღმერთმა დაგვილოცოს და ღმერთმა დიდხანს გვიწოდოს ჩვენი პატრიარქი, ღმერთმა დაალოცოს ჩვენი მღვდელმთავრები, ჩვენი სასრულპირები დაალოცოს ღმერთმა. შეაძლებინოთ ყველას პატიოსანი და წმინდა მსახურება ღვთის ტრაპესთან. ღმერთის ტრაპეზოს სუწმინდა პატიოსანი დემსახურო, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ღვთის სწორ სახურებას, იმიტომ რომ ღვთლებზე ძალიან ბევრი ამა დამოკიდებული. როცა მღვდელი გული და სულით ემსახურება ხალხს, მას კი არ უნდა რომ ხალხი მოიმსახუროს, თვითონ რომ ემსახურება ადამიანებს, თვითონ რომ უნდა რომ ემსახუროს ადამიანებს და მან საკუთარი თავი გაიგოს სულად, რაც გააკეთა ქრისტემ. ქრისტე ჩვენგან არაფერს არ ელოდებოდა, არაფერს. ის მოვიდა და ჩვენთვის უშუალოდ ყველაფერი გაიღო. ესე უნდა იყოს ყველა ქრისტიანი, ესე უნდა იხარჯებოდეს ყველა ქრისტიანი და განსაკუთრებულად მოძღვრეს მართებს ესეთი მსახურება ქრისტეს წინაშე და მათ არ უნდა ინტერესებს დაქვეყნიური საზრუნავები, ისინი უნდა ფიქრონ ღმერთზე და ღმერთის მსახურებაზე და მერე ღმერთი იზრუნოს მათ ხორციელ საზრუნავზე. ღმერთი მიხედავს მას, იყოს ახარებას წერია, რომ მეო ვერ ნიშნოშარეს თუ არჩენო და თქვენ არ მოხედავთო და თუ ადამიანი წარმოდგენე ღმერთს მსახურება და ღმერთის შვილებს მიხედავს, ღმერთი მას არ მიხედავს და არ მოულის, გამორიცხულია მსგავსი რამე. მინდა თვითონ თქვენთაგანე დაგულოცოთ, ღმერთმა შეგაძლებინოთ პატიოსანი და წმინდა მსახურება ღმერთის წინაშე, რომ თქვენ გულებში ღმერთი დაიბადოს დღევანდელ დღეს. ღვთის კურთხევა, წალობა, მადლი, სიკეთე არ მოკლებოდეს არც თქვენთაგანს. ამინ. ღმერთმა დაგვწერ, ღმერთმა გააგახაროთ. ახლა ჩვენ ზიარებას დავიწყებთ და მე ზიარების შემდეგ მინდა რომ ყველა ერთად გავიხსნოთ. რომ რაღაცა ტაძარში ერთად გავიხსნოთ და ღმერთმა დააგლოცოთ და ღმერთმა გააგახაროთ. ღვთის კურთხევა, წალობა, მადლი, სიკეთე არ მოკლებოდეს არც თქვენთაგანს. ამინ.